დენი, ელისი, ანა და ლარი. ოთხი განსხვავებული ადამიანი და სასიყვარულო ოთხკუთხედი. საზოგადოების დამოკიდებულება და მოულოდნელი პარადოქსული დასასრული. გრძნობებში, საბოლოოდ, ვერც ერთი მათგანი ვერ ერკვევა და ვერც ყვეტენ, ვისთან სურთ ყოფნა. ეს არის სპექტაკლი თემაზე, რომელიც ყველა დროის საზოგადოებისთვის აქტუალურია. Თემა მარადიული, სიყვარული, ვნება და ზღვარი, მორალურსა და ამორალურ შორის. ინგლისელი მწერლის პატრიკ მარბელის პიესა ბათუმის ახალ სცენაზე გაცოცხლდა. ახალგაზრდა რეჟისორის ნინი ჩაკვეტაძის ნამუშევარი მაყურებელმა დადებითად შეაფასა. სპექტაკლი თემურ ჩხეიძის სახელოსნომ და სამეფო უბნის თეატრმა ერთობლივად მოამზადეს. მაყურებელმა უნდა შეაფასოს, შედგა თუ არა და გამოხატოს თავისი აზრი, მაგრამ ჩვენ მსახიობებმა მთელი სული და გულით შევეცადეთ, რომ გაგვეკეთებინა ესეთი სპექტაკლი და შეგვექნა რაღაც ღირებული, რაც მივიდოდა მაყურებლამდე და თითოეულ მათგანს შეეხებოდა. ძალიან დიდი მადლობა მით რა უთხრა ჩემ კოლეგებს, იმიტომ რომ მათი დახმარების გარეშე, მათი გვერდში დგომის გარეშე არაფერი არ გამოვიდოდა და ძალიან დიდი მადლობა ჩვენ რეჟისორს, რომელმაც ეს ყველაფერი შექმნა და გააკეთა.